აჭარის რეგიონის ეკონომიკური მდგომარეობისა და საინვესტიციო პოტენციალის გაცნობის მიზნით ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროში პოლონელი ჟურნალისტები იმყოფებოდნენ. სტუმრები ქვეყნის სივრცითი მოწყობითა და არქიტექტურით დაინტერესდნენ. პრესტურის ფარგლებში პოლონეთის სხვადასხვა არხის ჟურნალისტები ქვეყნის ტურისტულ პოტენციალსაც გაეცნობიან. დაგეგმილია ქალაქისა და მაღალმთიანი აჭარის დათვალიერებაც. ვიზიტის მიზანს რეგიონის პოპულარიზაცია წარმოადგენს. სამშობლოში დაბრუნების შემდეგ პოლონელი ჟურნალისტები აჭარის ტურისტული და ეკონომიკური პოტენციალის შესახებ სტატიებს მოამზადებენ. პრესტური აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტის ორგანიზებით განხორციელდა. პოლონელი ჟურნალისტები დაინტერესდნენ ჩვენი რეგიონის საინვესტიციო გარემოთი, სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობით. წარვდგინეთ მათ პრეზენტაცია. პრეზენტაციის შემდეგ დაისვა კითხვები, კითხვები ძირითადად ეხებოდა სივრცითმოწყობის გეგმას, არქიტექტურულ პროექტებს, ძირითადად ამ საკითხებით დაინტერესდნენ. ვფიქრობ, რომ შეხვედრა საინტერესოდ წარიმართა და მსგავსი პრესტურები, რა თქმა უნდა, გაზრდის ჩვენი რეგიონის ცნობადობას. ვეცნობით რეგიონის ტურისტულ და ეკონომიკურ პოტენციალს ქართულ საზოგადოებას. ჩანს, რომ ქართველები სტუმართმოყვარე ერია, ძალიან საინტერესო კონტრასტების ქალაქი გაქვთ. რეგიონს ეტყობა, რომ აქ ეკონომიკა ვითარდება, ვფიქრობთ, ჩვენი ვიზიტი უშედეგოდ არ ჩაივლის.